დღეს მინდა რომ ფსალმუნებზე ვისაუბროთ და ფსალმუნების გამოყენებაზე ჩვენს პირად სულიერ ცხოვრებაში. ვიცით რომ ფსალმუნები არის ლოცვების და საგალობლების კრებული, ხო? რომლის ავტორობას უმეტესწილად დავითს მიეწერება, თუმცა იყვნენ სხვა ავტორებიც, კორახის ძენი, ასაპი, სოლომონსაც და მოსესაც კი აქვთ წვლილი შეტანილი და სხვა ტაძრის მსახურებს კიდევ, მაგრამ ძირითადად ფსალმუნები დავითის ხელწერაა, დავითის ავტორობით არის, დავითი თავად იყო მგალობელი და მლოცველი, გარდა იმისა, რომ ის მეფე იყო, ის უგალობდა უფალს, ის პოეტიც იყო, ეს ფსალმუნები მთლიანად ებრაული პოეზია არის და მან საკმაოდ დიდი გავლენა დატოვა არა მხოლოდ ქრისტიანულ სამყაროზე, ზოგადად ლიტერატურაში, მსოფლიო ლიტერატურაში, ხელოვნებაში, მუსიკაში უდიდესი გავლენა აქვს ფსალმუნებს მოხდენილი ამ სამყაროში და დღემდე ახდენს აი ამ გავლენას, დღემდე ტოვებს თავის კვალს და დღეს რა თქმა უნდა ჩვენ არ ვისაუბრებთ როგორც პოეზიაზე, ფსალმუნებზე, მაგრამ ვისაუბრებთ უფრო პრაქტიკულ ნაწილში, არა როგორც თეოლოგიაზე და პოეზიაზე, არამედ როგორც პრაქტიკულ ცხოვრებაში, როგორ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ფსალმუნები, იმიტომ რომ ყველაზე დიდი და ყველაზე დიდი მნიშვნელობა მაინც იმას აქვს, თუ როგორ ზეგავლენას ახდენდა ფსალმუნები ადამიანების ცხოვრებაზე, ადამიანების სულზე და როგორ ზეგავლენას ახდენს დღემდე მორწმუნეთა და ურწმუნეთა ცხოვრებაზე ამ ფსალმუნების არსებობა. და მინდა რომ თავიდანვე გამოვყო რამდენიმე ფაქტორი, რასაც ფსალმუნები გვასწავლის. ფსალმუნები პირველ რიგში გვასწავლის ლოცვას და თაყვანისცემას ღმერთის მიმართულებით. ფსალმუნები გვასწავლის საუბარს ღმერთთან და თაყვანის და პატივის მიგებას ღმერთისადმი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცოდეს ადამიანმა როგორ ელაპარაკოს წმინდა ღმერთს, როგორ ესაუბროს, როგორ ილოცოს ღვთის წინაშე. ბევრი ადამიანი ასეთ კითხვას სვავს, რომ როგორ შემიძლია ვილოცო. იცით, ფსალმუნები ამაზე პასუხია. როგორ შეიძლება ელაპარაკოს ადამიანმა ღმერთს, როგორ ეთაყვანოს და მიაგოს სათანადო პატივი. კიდევ რასაც გვასწავლის ფსალმუნები, ეს არის ღმერთის ხასიათი და სათნოება. ღმერთის ბუნება და ხასიათი. ფსალმუნები გვესაუბრება ამის შესახებ. კიდევ ფსალმუნები შეიძლება გამოდგეს როგორც ძალიან კარგი სახელმძღვანელო საკუთარი ემოციების მართვის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფსალმუნი რაღაც თერაპიულ ტექსტებსაც შეიცავს და ემოციებზეა. იმიტომ რომ ფსალმუნები როგორც წმინდა ღმერთის, წმინდა რჯულის ცოდნიდან არის გამომდინარე, იმიტომ რომ დავითმა იცოდა რჯული ღმერთისა. ასევე ის იყო ღვთის სულით შთაგონებული, როდესაც აღავლენდა ამ ლოცვას, გალობას თუ წერდა ამ ტექსტებს. და ასევე დავითი გულწრფელი ემოციებით იყო გაჟღენთილი, როდესაც ამ ფსალმუნებს წერდა, თუ გალობდა, თუ ლოცულობდა. ამიტომ ამ სამი რაღაცის სინთეზია ფსალმუნები და დიდი მნიშვნელობა აქვს მთლიანად ფსალმუნებში ემოციებს და ამასაც შევეხებით. და მეოთხე, ფსალმუნები გვესაუბრებიან მორალური ცხოვრების შესახებ და გვაძლევენ სიბრძნე-რჩევად არიგებას მორალური ცხოვრების შესახებ. და დღეს მინდა რომ აი ამ 4 საკითხს როგორც შევეძლებით და დრო მოგცემს საშუალებას ცოტა ჩაუღრმავდეთ გარკვეული ფსალმუნები წავიკითხოთ ამის შესახებ და მინდა რომ თქვენი ყურადღება იყოს აქეთ. პირველი, ფსალმუნები გვეხმარება ლოცვასა და ღმერთის თაყვანისცემაში. ძალიან ხშირად არის ესეთი მომენტი, აი წარმოიდგინეთ სიტუაცია, დავითი სხვადასხვა სიტუაციებში, სხვადასხვა გარემოებებში ელაპარაკებოდა ღმერთს. წერდა საგალობლებს, უგალობდა, თავის გულის ნადები გადმოჰქონდა და მოდი წარმოდგენა რომ შეგვექმნას რა და რა სიტუაციებში ხდებოდა ეს, პატარა რაღაცა ვთქვათ დავითზე და მის ცხოვრებაზე. როდესაც ის პატარა ბიჭი იყო, მან გოლიათი დაამარცხა, იქამდე თავის სხვას წემსავდა, ხან ლომს შეეჭიდებოდა და ხან რა მხეცს და ხან რას და უფლის ძალით ის ამარცხებდა. შემდეგ ჩვენ ვიცით რომ მოხდა ეს ფაქტი, მან ისრაელიერი იხსნა ამ დიდი გამარჯვებით და გახდა ფაქტობრივად მთავარსარდალი, საულის პირადი ჯარისკაცი, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ცოტა ხანში ასეთი რამ ხდება, დავითი განდევნილია, მას დევნის თავისი წინამორბედი მეფე, რომელიც არის საული, მისი მოკლა უნდა, მისი შურს და მრავალი წლის მანძილზე დავითს აი ამ დიდებიდან უწევს
დაბლა დასვლა და უწევს უდაბნოებში სირბილი, კლდეებში იმალება, გამოქვაბულებში იმალება, ხან ცივა, ხან შია, ხან დაღლილია, ხან უძილოა და აი ამ პერიოდებში მრავალი სატკივარის და ემოციების ფონზე ის ღაღადებდა, ღმერთს ელაპარაკებოდა, წერდა ამ ფსალმუნებს და ძალიან დიდ ემოციურ როგორ ვთქვა, ვნებათა ღელვას და განსხვავებულ მდგომარეობას ატარებდა დავითი თავის მოღვაწეობაში. შემდეგ, როდესაც ის მეფე გახდა, მან დიდი დაცემაც იგემა, რომლის გამოც ძალიან დიდი სასჯელი მოვიდა მასზე, მის ერზე. რამდენიმე მომენტი იყო, რომ დავითის შეცდომის გამო ათასობით ადამიანი გაწყდა, ასევე მისი პირადი ზნეობრივი შეცდომისა და ცოდვის გამო ადამიანები დაიღუპნენ, შვილებმა ერთმანეთი დახოცეს, ერთმა შვილმა განდევნა დავითი სამეფოდან და კიდევ რამდენიმე ხნის მანძილზე ის სამეფოს მიღმა განდევნილი მეფე იყო და შვილი მოსაკლავად დასდევდა, ერთმა შვილმა მეორე ნახევარდაზე იძალა და დავითის მეორე შვილზე და ეს ტკივილები იყო დავითის ცხოვრებაში. მას ასევე შვილები დაეხოცა, პატარა, ორი დიდი შვილი დაეხოცა და ძალიან ბევრი ტკივილი ნახა რეალურად დავითმა. ნახა სიმაღლე, ნახა სიმდაბლე, ნახა ტკივილი, ნახა საოცარი გამარჯვებები და სასწაულები, რომელიც ღმერთმა აჩვენა და ნახა ასევე ღმერთის წინამძღოლობა თუ როგორ მიუძღოდა ის ისრაელს. დავითი საერთო ჯამში ისტორიამ შეაფასა როგორც ღმერთის სგულის სანდომი კაცი და ისტორიამ შეაფასა რომ მისნაირი მეფე არ ყოლია ისრაელს და მის პერიოდში ისრაელი სრულიად გამთლიანდა. მიუხედავად ამ ტკივილებისა და ტანჯვებისა, ამ ემოციებისა, დავითმა მაინც მოახერხა და ღმერთში დარჩა, ამ მოწოდებაში დარჩა და მხოლოდ დავითის პერიოდში იყო ისრაელი სრულიად გამართული, გამთლიანებული. და ეს ძალიან დიდი მოღვაწეობა იყო დავით მეფის ცხოვრებაში, ალბათ თუ ასე ვიტყვით, პირველ ადგილზეა მეფეთა შორის თავისი მოღვაწეობით. და აი ასეთი ადამიანი წერს ფსალმუნებს, როგორ სიტუაციაში აღარ შეღაღადებს უფალს. და როდესაც მე მის ცხოვრებას უყურებ, ხვდები რომ თითქმის არ არის ისეთი სიტუაცია, რომელი სიტუაციიდანაც მას არ ულოცია ღვთის წინაშე, ან არ უგალობია. ამიტომ ძალიან საინტერესოა, როგორ ზეგავლენას ახდენს ფსალმუნების ცოდნა ჩვენს ლოცვით ცხოვრებაზე. მოდი ცოტაოდენი ჩაუღრმავდეთ ამას. ხშირად ყოფილა ესეთი მომენტი, რომ რაღაც ძალიან დიდ შინაგან ემოციებს განვიცდი და არ ვიცი როგორ გამოვხატო ღვთის წინაშე. განვიცდი დიდ სინანულს, განვიცდი დიდ მრისხანებას, განვიცდი იმედგაცრუებას, უსამართლობის განცდას, არ ვიცი უამრავ რამეს, ტკივილს, დანაკარგს და არ იცი რა სიტყვებით ელაპარაკო ღმერთს. არ იცი როგორ შეღაღადო და ამ დროს წამიკითხავს ფსალმუნები და იცით რა მithქვამს ღმერთო, ზუსტად ამის თქმა მინდოდა და სიტყვები ვერ მოძებნე. აი ზუსტად ამის თქმა მინდოდა და წამიკითხავს კიდეს ლოცვაში ეს ფსალმუნი და ჩემი ლოცვის გზამკვლევი გამხდარა. ასეთი გზამკვლევი ფსალმუნია ასევე მონანიების ფსალმუნი 50-ე ჰქვია, მაგრამ ზოგან 51-ია დაბეჭდილებში. და ძალიან ბევრი ასეთი ლოცვა დავითის ცხოვრებაში, სიხარულის ჟამს თუ ტკივილის ჟამს გზამკვლევია ადამიანისთვის თუ როგორ ელაპარაკოს ღმერთს. და მე სწავლობ შენ ლოცვას, როდესაც ფსალმუნებთან მჭიდრო კავშირი გაქვს საჭირო სიტყვები, რომლითაც გამოხატავს შენს გრძნობებსა და განცდებს. გაქვს საჭირო ფრაზები და ეს ყველაფერი ხელოვნური კი არ არის. მე არ ვეთანხმები ზვირფასებო და არც იმის თქმა მსურს, რომ ჩვენ გაზეპირებულად უნდა გამოვიყენოთ ფსალმუნები. არა, ჩვენ ეს უნდა გავიგოთ, ჩვენ ეს უნდა შევიგრძნოთ როგორც ჩვენი. ჩვენ ეს უნდა განვიცადოთ და გამოცხადებით მივიღოთ. ამ შემთხვევაში ის ხდება ჩვენი ნაწილი. და ნამდვილად ფსალმუნებს აქვს ის ძალა, რომ გარდაქმნას ქრისტიანის და ნებისმიერი ადამიანის ლოცვითი ცხოვრება, კავშირი ღმერთთან, ასწავლოს ადამიანს ღმერთთან ლაპარაკი და რამდენიმე პერიოდს წავიკითხავ დავითის ცხოვრებისას და ზოგადად ჩვენ ხომ აი ახლა რომ მოვიდე მე და გკითხო რომ როგორ ლოცულობ, შესაძლოა ეს რომ 5 ჯერ გკითხო სხვადასხვა ცხოვრების პერიოდებში 5-ვე ჯერ სხვადასხვა პასუხი გამცე. იმიტომ რომ ადამიანია და ცხოვრება სხვადასხვა სირთულეებით, გამოწვევებით და ბედნიერებებით არის სავსე და ადამიანს ხან ქების სიტყვები გაქვს ბაგეზე და უფალს ადიდებ, ხან ცრემლი გაქვს თვალზე და გამოგცრის სიტყვები ისე ლაპარაკობ და ტკივილი დევს ამ ყოველივეში. სხვადასხვანაირია ჩვენი ლოცვითი ცხოვრება, მაგრამ ყველანაირ ლოცვით ცხოვრებაში ღმერთის სიტყვას აქვს პასუხი.
აქვს ლოცვა, აქვს მიმართულება და ეს ლოცვები ცვლიან ხოლმე ზეგავლენის მომხდენი არიან ეს ლოცვები ჩვენს გარემოცვაზე, ჩვენს ცხოვრებაზე და მომავალზე. მოდით მაგალითად მონანიების ფსალმუნები არსებობს წმინდა წერილში, თუ არ ვცდები 6 ან 7-ია, რომელსაც ქვია რომ მონანიების ფსალმუნია, თუმცა ეპიზოდები მონანიების ძალიან ბევრ ფსალმუნში ჩანს. მაგრამ ერთ-ერთი მუხლი მინდა წავიკითხო 24 ფსალმუნში დავითი ამბობს შეხედე ჩემს უბედურებას და ტანჯვას და მაპატიე ჩემი ყველა შეცოდება. და მე აქ ხვდები რომ მას ეტკინა რაღაც თავისი შეცოდების გამო, მას ზიანი მიადგა თავისი ქმედებების გამო და ღმერთს ევედრება რომ შეხედე როგორ ვიტანჯები და მაპატიე ჩემი ცოდვები. თუ ადამიანი ამ მდგომარეობაშია, მისთვის ეს სიტყვები ცოცხალი იქნება. ასევე გაჭირვების ჟამს ვედრებებია კიდევ დავითის 118 ფსალმუნში. შემეწიე შენი სიტყვისამებ, რათა ვიცოცხლო და არ შევრცხვე ჩემს იმედში. შემეწიე და გადავრჩები, მუდამ შენს წესდებებს ჩავუკვირდები. გაურკვევლობის ჟამს ლოცულობს დავითი ფსალმუნი 9. რატომ დგახარ შორს უფალო, თვალს მარიდებ გაჭირვების ჟამს. იცით რამდენი რატომ ლოცვებია ფსალმუნებში, სადაც დავითი ამბობს რატომ უფალო და ძირითადად იმავე ფსალმუნებშია ხოლმე პასუხები. როდესაც დავითი ამას ლოცულობს. ეს ჩვენ გვესაუბრება რომ ცუდი ლოცვა არ არის რატომ უფალო, თუ კი შენ გულწრფელი ხარ და ეძებ ღმერთში ხარჯავაი ამ შენს ემოციას. ეს სიტყვები იესომაც კი იციტირა. გახსოვთ სად ჯვარზე ღმერთო ჩემო რად მიმატოვე. კონკრეტულად ეს მუხლი არ არის, კიდევ სხვა მუხლია ეს, მაგრამ მანაც ფსალმუნები იციტირა. ეს რა თქმა უნდა მესიანური წინასწარმეტყველების ფსალმუნი იყო, ჩვენ კიდევ ცალკე სასწავლო თემაა ფსალმუნები როგორც მესიანური წინასწარმეტყველებები, ამას ალბათ ცალკე შეხვედრას თუ დაუთმობთ ერთ დროს. საოცარია ფსალმუნები გველაპარაკება იესო ქრისტეზე, მის მეფობაზე, მის წარმოგზავნაზე, დაბადებაზე, ჯვარცმაზე, აღდგომაზე, საუკუნო მეფობაზე. ამ ყველაფერზე ფსალმუნები რომ საუბრობს, იცოდით, საუბრობს ყველაფერზე, რაზეც ახალი აღთქმა საუბრობს იესო ქრისტეს შესახებ და ეს ცალკე დიდი თემაა, რა თქმა უნდა დღეს ამას ვერ შევეხებით სამწუხაროდ. უფრო პრაქტიკულ საკითხი მინდა ჩვენ სულიერ ყოველდღიურ ცხოვრებაში რას გვასწავლის ფსალმუნები. სასოწარკვეთილების ჟამს შენსკენ ვიწვდი ხელებს, გამოფიტული მიწასავით მოსწყურდი ჩემს სულს, მალე მიპასუხე უფალო, გაილია ჩემი სული. ნუ დაფარავ შენ სახეს ჩემგან, თორემ საფლავში ჩასულს დავემსგავსები. წარმოვიდგენიათ რა მხელა სასოწარკვეთილებით შეიძლება ადამიანმა ეს სიტყვები თქვას, როგორ ელოდება უფალს ადამიანი და როგორი დაღლილია თავისი რუტინული პრობლემით თუ სატკივრით, რომ როდემდე უფალო ეუბნება. როდესაც ადამიანი ამ მდგომარეობაშია და კითხულობს ამ ფსალმუნს, ის ფაქტობრივად რაღაც ძალიან სულიერი მნიშვნელობის საკითხს ეხება. მის ცხოვრებაში ამ ლოცვას ძალა აქვს. უსამართლობის და ჩაგვრის ჟამს ფსალმუნი 42 გამამართლე ღმერთო და გამომესარჩლე უღმერთო ხალხთან. მიხსენი ცბიერი და ბოროტ კაცთაგან. დავითი ძალიან ხშირად იყო მსხვერპლი ბოროტი ადამიანებისა. ის ხშირად ჩაგვრას განიცდიდა, უსამართლო დევნას განიცდიდა. დადგა პერიოდი, როდესაც თვითონაც დევნა უსამართლოდ და ძალიან ძვირად დაუჯდა. ანუ ცხოვრების ყველა ადგილზე იდგა დავითი, ორივე მხარეს იდგა დავითი და ყველა მომენტში დაგვიტოვა მაგალითი ლოცვისა. და ეს საოცარია, იმიტომ რომ ისტორიიდან ხედავთ ჩვენ ამას უკვე რომ ღმერთმა შეისმინა მისი ლოცვები. ფაქტობრივად ჩვენ რასაც ფსალმუნებში ვხედავთ, რასაც დავითი ლოცულობდა, მის ისტორიაში ვიგებთ რომ ეს უფალმა შეისმინა. კიდევ მაქვს მუხლები მინდა წავიკითხო. ძლიერი დანაკარგის დროს სიკვდილის აჩრდილთა ველზეც რომ ვიარო ბოროტების არ შემეშინდება, რადგან შენ ახარ ჩემთან და მან უგეშებენ შენი კვერთხი და შენი საყრდენი. სიკვდილის ველი, აჩრდილთა ველი იცით რა არის, აი ადარებდნენ ხოლმე როგორც პოლიგონი, სადაც უამრავი ადამიანი იხოცება, სადაც სიკვდილია, სიკვდილის უფევს, ბრძოლის ადგილია. დავითი ამბობს ასეთ ველზეც და ის განა მაგალითი კი არ მოყავს, ის დადიოდა სიკვდილის აჩრდილთა ველზე ყოველ პერიოდში თავის ცხოვრების, ამიტომ ის მეომარი იყო, ის იბრძოდა, გამუდმებით სიკვდილის სიცოცხლის პირას იყო. და მან უგეშებენო შენი კვერთხი და შენი საყრდენი. კვერთხი უფლის ძალა უფლების სიმბოლოა. როდესაც მე ვამბობ რომ უფალო შენი კვერთხი მან უგეშებს, ამით მე ვგულისხმობ რომ უფალო მან უგეშებს ის რომ ძალა უფლება შენ გიკავია. მან უგეშებს ის რომ გადაწყვეტილებებს შენ ღებულობ, ბოლო სიტყვას შენ ამბობ. ამიტომ სიკვდილის აჯრდილ და ველზეც რომ ვიარო, მან უგეშებს შენი კვერთხი. და ეს როგორ გრძელდება, იცით?
კიდევ წავიკითხავ გარკვეულ ადგილებს. გახსოვთ კიდევ ამბობს ფსალმუნის ერთი ადგილი. დაეცემაო, ნუ შეგაშინებსო, ღამის ის არისო. აქ კიდე წავიკითხავთ მომდევნო ადგილში გვაქვს. დაეცემაო შენს გვერდზე 1000-იო და მარჯვნივ 10,000-იო და შენო არაფერი მოგეკარებაო. აი ეს არის მომენტი, რომ შენ აღიარებ ღმერთის კონტროლს შენს ცხოვრებაზე და ეს გაიმედებს. როგორც ცუდათაც არ უნდა მოჩანდეს სიტუაციები შენს გარემოცვაში ღმერთის კონტროლის გჯერა. და ამაზე ერთი ძალიან კარგი ადგილი მახსენდება, გახსოვთ ცეცხლში ჩაყრილი ახალგაზრდა ბიჭები ისრაელის ისტორიიდან დანიელის წიგნში. ასე წერია, რომ მეფემ როდესაც ჩახედა, თქვა, რომ განაო ჩვენ 3 კაცი არ ჩავყარეთო შიგნითო, ახლა 4 კაცს ხედავო ცეცხლშიო. ერთიო კაცის ძის მსგავსი არისო. და მე ჩემი ყურადღება იცით რა მიიპყრო, როდესაც ამას ვკითხულობდი. არ წერია, რომ თავად ეს 3 ახალგაზრდა ხედავდა ამ კაცის ძის მსგავს. ისინი ცეცხლს ხედავდნენ და სიმხურვალეს. სხვებმა დაინახეს გარედან, რომ კაცის ძის მსგავსი მათ შორის იყო, ქრისტე მათ შორის იყო. ხანდახან ჩვენი გადმოსახედიდან სიტუაციები ესე ჩანს, რომ მარტო ცეცხლია, მარტო წვა არის, მარტო იბუგება ყველაფერი ცუდად არის, მაგრამ იქ არის კაცის ძის მსგავსი. იქ არის იესო ქრისტე, რომელსაც ხელში კონტროლი აქვს. ამიტომ ჩვენ უნდა გვჯეროდეს ამის და დავითი ამას გამოხატავს თავის ლოცვაში. ნახეთ სიხარულისა და მადლიერების ჟამს საკეფარი. გაქებ რადგან შიშით ახსავსე და მშვენიერი გამომსახე, საკვირველია შენი საქმენი და კარგად იცის ეს ჩემმა სულმა. იმედის ფსალმუნები ასევე ძალიან ბევრია და ბევრს აღარ წავიკითხავ, ამას წავიკითხავ. 61 ფსალმუნში ზოგან შეიძლება იყოს რომელიმე თარგმანში მე-60, ანუ ერთი თავით არის ხოლმე განსხვავება, ამას კიდევ თავის მიზეზი აქვს რატო სხვა დროს, მაგრამ თუ ეს სიტყვები არ გეცნობათ იმ მუხლში, მოძებნეთ წინა თავში. მხოლოდ ღმერთს ელოდება სული ჩემი მდუმარეთ, რადგან მისგან არის ჩემი იმედი. მხოლოდ ის არის ჩემი კლდე და ხსნა ჩემი სიმაგრეა და არ შევირყევი. რა კარგი სიტყვებია, რა ერთხელ კიდევ წავიკითხავ 61 თავის მე-5-6 მუხლები. მხოლოდ ღმერთს ელოდება სული ჩემი მდუმარეთ, რადგან მისგან არის ჩემი იმედი. მხოლოდ ის არის ჩემი კლდე და ხსნა ჩემი სიმაგრე და არ შევირყევი. მდუმარეთ საინტერესო სიტყვაა. ეს არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ ადამიანი დადუმდა და ღმერთს ელოდება. თითქოს ჩანს, როგორ ჩერდება ადამიანი, როგორ აჩერებს თავის საუბარს, თავის მოქმედებას, ადამიანურ ცდელობას და მდუმარედ ღმერთს ელოდება. მხოლოდ მისი იმედი აქვს. ხანდახან ხდება ისეც, რომ ყველაფერს ვცდით და მხოლოდ ღმერთის იმედად დავრჩებით და მერე მოდის ცვლილებები. რატომ წავიკითხე იცით ეს ადგილები? ეს არის სხვადასხვა პერიოდში ნალოცი სიტყვები, რომელიც ჩვენთვის ძალიან კარგი გზამკვლევია. და ამ ნაწილში მე ერთი რამის თქმა მინდა, რომ ფსალმუნები პირველი რაშიც გვეხმარება, ეს არის ლოცვის სწავლა, ღმერთთან საუბრის სწავლა. უზენაეს ღმერთთან და ჩვენს ზეციერ მამასთან საუბრის სწავლა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გქონდეს სიტყვები, რომ გამოხატო შენი შინაგანი გრძნობები და ეს უნდა იყოს ნამდვილი თავისთავად. აბა უბრალოდ სცადე, პირადად მე ძალიან მეხმარება, მაგრამ უბრალოდ სცადეთ, ყოველდღე ერთი ფსალმუნი შეისწავლე. დაისახე მიზნად და ყოველდღე აიღე ერთი ფსალმუნი და შეისწავლე. აღმოაჩენ, რომ შენი ლოცვითი ცხოვრება გამდიდრდება. სხვანაირი იქნება შენი განწყობა, როდესაც აღარ იქნება ისეთი დღეები, როდესაც შენ დგახარ და არ იცი როგორ ილოცო. სიტყვები ემოციებს გამოხატავენ. ემოციები შესაბამის სიტყვებს მოძებნიან შენს გულში და ეს ყველაფერი იქნება გულწრფელი ღვთის წინაშე. ამიტომ ფსალმუნები ჩვენ გვასწავლიან ლოცვას. მეორე რასაც გვასწავლის ფსალმუნები, ეს არის გვეხმარება ღმერთის ხასიათი შევიცნოთ. რადგან ძალიან ბევრს ლაპარაკობს დავითი ღმერთის შესახებ. და თან დავითმა არა მხოლოდ რჯულიდან იცოდა ღმერთი, არამედ პრაქტიკული ცხოვრებიდანაც, იმიტომ რომ მან უამრავი სატკივარი გაიარა ღმერთთან ერთად, იმ ღმერთთან ერთად, რომლის რჯულსაც მიყვებოდა და რომელსაც იცნობდა თავისივე დადებული წესებიდან და კანონებიდან. და მოდით ცოტაოდენი ამასაც შევეხოთ. სხვათა შორის ერთი საინტერესო ფაქტი ფსალმუნების შესახებ შეიძლება მგალობელთა გუნდს განსაკუთრებით დააინტერესოს. ალბათ შეგიმჩნევიათ, ხშირად არის ფსალმუნებში ასეთი სიტყვა გამოყენებული.
სელა ესე არის ხოლმე ბრჭყალებში მოცემული. Რაღაცას განადიდებს ან ღმერთზე რაღაცა სიტყვის სელა ამბობს და ძალიან ბევრჯერ გვხდება ეს დაახლოებით 70-80 ჯერ შეიძლება. და ეს არის ებრაულ პოეზიაში როგორი რაღაც არის, რამდენიმე განმარტება აქვს, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი არის როგორც პაუზა მუსიკალური, ან გარკვეული ყურადღების მინიჭება, რაღაცის კარგი გაგებით გაზვიადება, რომ ეს იმსახურებს დიდ ყურადღებას და კარგად გაიაზრებს. და ეს უფრო იყო ხოლმე მუსიკალური პაუზა, რაღაცა ისეთ დროს, რომ ამ პაუზის დროს ადამიანი აცნობიერებდა და თავის გონებაში განსჯიდა და ანალიზს უკეთებდა ნათქვამს ან ნამღერს ან იმას, რაც პაუზამდე იყო. ხვდებით და სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ასე შეიძლება ჟღერდეს, რომ უბრალოდ შეჩერდი და დაფიქრდი. შეჩერდი და გაანალიზე ის, რაც დაიწერა, ის, რაც ითქვა ღმერთის შესახებ. და როგორც დავაკვირდი, ძალიან ხშირად არის ეს სიტყვა გამოყენებული მაშინ, როდესაც დავითი ღმერთის ხასიათზე ლაპარაკობს, როდესაც ღმერთს ამკობს, რომ ასეთია ღმერთი ან ისეთია, შეჩერდი და გაანალიზე. აბა უბრალოდ სადე ყოველდღე აიღებ ფსალმუნი და დააკვირდი ღმერთზე რას ლაპარაკობს ეს ფსალმუნი, შეჩერდი და გაიაზრე, ჩაუღრმავდი და მე მინდა რომ წავიკითხო ახლა კონკრეტული მახასიათებელი ღმერთისა, რაც განსაკუთრებულად ჩანს ფსალმუნებში. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვერ ამოვწურავთ ძვირფასებო, მაგრამ უბრალოდ წარმოდგენა რომ შეგვექმნას. პირველი ღმერთი, რომელიც არის მოქმედი. ძალიან ხშირად ჩანს, ჩვენ ვიცით რომ დავითი ებრძოდა ფილისტიმელებს, ებრძოდა კერძთაყვანისმცემლებს, ერებს, რომლებიც წარმართები იყვნენ, რომლებსაც ქანდაკებები და ცრუ ღმერთები ჰყავდათ, რომლებიც 1000 გვარ საზიზღრობას აკეთებდნენ თავიანთი ღმერთებისთვის და დავითით ნახეთ რას ამბობს ერთ მონაკვეთში. ჩვენი ღმერთი ზეცაშია და რასაც ისურვებს, იმას აკეთებს. ეს არის ფსალმუნი 113 მუხლიდან. ჩვენი ღმერთი კი ზეცაშია და რასაც ისურვებს, იმას აკეთებს. მათი კერპები ვერცხლი და ოქროა, ადამიანთა ხელით შექმნილი. პირი აქვთ და ვერ ლაპარაკობენ, თვალები აქვთ და ვერ ხედავენ, ყურები აქვთ და არ ესმით, ცხვირი აქვთ და ვერ იყნოსავენ, ხელები აქვთ და ვერაფერს ეხებიან, ფეხები აქვთ და ვერ დადიან, ხმას ვერ გამოსცემენ თავისი ხორხიდან. მათ დაემსგავსნენ, მათი გამკეთებელნი, ყველა ვინც მათზეა მინდობილნი. რა საინტერესოა, ჩვენი ღმერთიო დავითი ამბობს, ზეცაშია და რაც სურს იმას აკეთებს, მაგრამ მათი ღმერთები უმოქმედონი არიან. და ძალიან ბევრგან შეხვდებით ფსალმუნებში ღმერთზე როგორც მოქმედზე, როგორც შემოქმედზე, როგორც მოძრავზე, როგორც სიცოცხლის წყაროზე დავითი ასე ლაპარაკობს და უპირისპირებს სხვა წარმართთა ერებს, წარმართთა ღმერთებს და რა საინტერესო მომენტია რომ თავიანთ ღმერთებს დაემსგავსნენო, როგორი უმოქმედონი თავიანთი ღმერთები არიან, ისინიც ასეთი უმოქმედონი გახდნენ, ვინც მასზე არიანო მინდობილი. იცი დღეს შეიძლება ჩვენ დაგონის კერპი არ გვიდგას არსად სამყაროში და თუმცა არ ვიცი, მაგრამ არსებობს სხვა რაღაც წინააღმდეგობები ადამიანის აღქმაში, როდესაც ღმერთზე ვსაუბრობთ. ადამიანს როგორი ღმერთისაც ჯერა, ზუსტად ისეთი მორალის მატარებელია თავის ცხოვრებაში. თუ ადამიანს თავის გონებაში არაბიბლიური ღმერთის ჯერა, ზუსტად ისეთი არაბიბლიურია მისი ცხოვრება. თუ ადამიანს გონია რომ ღმერთი მხოლოდ მრისხანეა, ისიც მეკანონე, ლეგალისტი და ძალიან ისეთი ადამიანია, როგორ ვთქვა, ზედმეტად ის ძალადობისკენ მიდრეკილი. თუ ადამიანს ჯერა რომ ღმერთი მხოლოდ მოსიყვარულეა, ცოდვის მოყვარულია ასეთი ადამიანი, თუ კი ის ღმერთის სიწმინდეს არ აღიარებს. ანუ ადამიანს, როდესაც არ აქვს სწორი ბიბლიური შეხედულება ღმერთზე, მისი მორალი შესაბამისია ხოლმე მისი ცხოვრებისა. და დავითი ამბობს, რომ თავიანთ შექმნილ ღმერთებს დაემსგავსნენ. ვისაც ენდობი, იმას დაემსგავსები, ვისაც ეყრდნობი, იმას დაემსგავსები, ვინც როგორ იწამე და როგორი შეხედულებაც არსებობს შენს გონებაში და გულში ღმერთის შესახებ, მას მიემსგავსები. ამიტომ დავითი ამბობს, რომ ჩვენი ღმერთი მოქმედია, არ არის ის უმოქმედო, ის ლოცვას ისმენს. ჩვენს ღმერთს ყურები აქვს და ესმის, ჩვენს ღმერთს თვალები აქვს და ხედავს. ჩვენი ღმერთი ყოვლის შემძლეა, ყოვლის მყრობელი, ყველაფრის დამნახველი, ლოცვის შემსმენელი და ჩვენ ამას ფსალმუნებში შევხვდებით ძალიან ბევრ ადგილას, როგორ ამკობს ღმერთს, თუ როგორია ღმერთი. მოდი გავაგრძელოთ. ფსალმუნი 102 თავი, მესამე მუხლიდან.
ის არის შემდობი ყველა შენი ბრალისა, კურნალი ყველა შენი სნეულებისა, საფლავისგან დამხსნელი შენი სიცოცხლისა, წყალობისა და სიკეთის გვირგვინის დამდგმელი, სიკეთით აღმსები შენი სიცოცხლისა, არწივივით განმაახლებელი შენი სიჭაბუკისა, სიმართლესა და სამართალს იქ მსუფალი ყველა ჩაგრულთათვის. სიმართლესა და სამართალს იქ მსუფალი. ღმერთი წარმოადგინა დავითმა როგორც გრძნობიარე, როგორც მოსიყვარულე, როგორც მოქმედი, რომელიც აღადგენს, პატიობს, გვირგვინს ადგამს, იმარჯვებს, ცვლის ადამიანის ცხოვრებას, რომელიც პირად კონტაქტში შედის ადამიანებთან, მის მორწმუნეებთან, მის მოიმედეებთან და ასე უპირისპირებს სრულ ღმერთებს დავითი, რომ ჩვენი ღმერთი მოქმედია. ამიტომ ფსალმუნები ძალიან ბევრს ლაპარაკობს ღმერთის შესაძლებლობებზე, ღმერთის ვინაობაზე, მის ხასიათზე და ჩვენ აი ამ თვალით უნდა ვსწავლობდეთ ფსალმუნებს და ვიყენებდეთ ჩვენს პირად სულიერ ცხოვრებაში. შემდეგი რაც ჩანს კიდევ ღმერთის ხასიათის შესახებ ფსალმუნებში არის ის, რომ ღმერთი არის კეთილი, შემბრალე და მპატიებელი. მისი ფაქის ზიბუნებაც ჩანს, მისი მოსიყვარულე მხარე ჩანს ფსალმუნებში და მე მინდა რომ წავიკითხო ისევ 102 ფსალმუნი მერვე მუხლიდან. შემბრალე და გულმოწყალეა უფალი, რისხვაშინელი და სიკეთით სავსე, არც სამუდამოდ იდავებს და არც საუკუნოდ გაწყრება, არც ჩვენი ცოდვებისამებრ მოგვექცა და არც დანაშაულისთვის მოგვიზღა, ვინაიდან როგორც ცა დედამიწაზე მაღალი, ასევე აღმატებულია მისი სიკეთე მის მოშიშთა მიმართ. როგორც აღმოსავლეთია დაშორებული დასავლეთისგან, ისე განგვაშორა მან ჩვენი დანაშაული. როგორც მამას ებრალება შვილები, ისე ებრალება უფალს თავისი მოშიშნი. წარმოგვიდგინა უფალი როგორც შემბრალე, მოწყალე, კეთილი. იცი მე ხანდახან მithქვამს, რომ რაღაც ცუდი გამიკეთებია და თითქოს ამან რას ეძახიან ხოლმე ცხვის წაიმტრევსო, თუ როგორ არის ეგ ფრაზა, რაღაც ცუდ შედეგებამდე მიმიყვანა და ჩემთვის მიფიქრია, რომ აი ეს დამემართა, რომ არასწორად მოვიქეცი. და უცებ მიმხვდაროა, რომ ღმერთო არა, სინამდვილეში 10%-იც არ დამემართა იმის, რასაც ვიმსახურებდი. შენი მადლია და წყალობაა, რომ მახვედრებ, რომ იმის საშუალებას მაძლევ, რომ პატარა ეკალი შემერჭოს თუ საჭიროა და მივხვდე, რომ არასწორ გზაზე ვდგავარ. და მინახავს ღმერთის წყალობა. შენ და მე თუ გგონია ვიხდით იმის საფასტურს, რაც შევწოდეთ, შეიძლება ასე გეჩვენებოდეს, რომ მართლა გამწარდი და ასეც იყოს, მართლა გაგამწარა შენმა შეცდომებმა. რისი ატანის უნარიც ჰქონდა, შეიძლება ის დაეშვა ჩვენს ცხოვრებაზე, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ რომ იმას განვიცდიდეთ, რასაც იმსახურებს ცოდვა, ცოცხლები აღარ ვიქნებოდით. ამისთვის უკვე ჯვარს ეცვა იესო, მრავალი ტანჯვით. მან უკვე განიცადა ის, როგორადაც ცოდვა უნდა ისჯებოდეს, ის უკვე ჯვარზეა. მაგრამ ჩვენ ხანდახან პატარა სირთულეებს ვაწყდებით იმის გამო, როგორც ვიქცევით, რომ მივხვდეთ, ჭკუა ვისწავლოთ, მოვინანიოთ, მოუბრუნდეთ ღმერთს და აქ მადლიერები უნდა ვიყოთ. და მე ძალიან ბევრჯერ მივხვდარ, რომ ეს ჩრდილიც კი არა იმის, რაც მეკუთვნოდა, მაგრამ უფალი შემბრალეა, უფალი მოწყალეა. ის მას ებრალება თავისი შვილები და როდესაც ხედავს მომნანიეს, მოტირალს, მობრუნებულს, რომელმაც თავისი აზრი შეიცვალა, ის აძლევს პატიებას, აძლევს შანსს და წამოაყენებს ფეხზე. რატომ იცით? იმიტომ რომ ჩვენი ღმერთი მოქმედი ღმერთია. მას ყურები აქვს და ესმის. მას თვალები აქვს და ხედავს. ის იქაც ხედავს, სადაც ადამიანები არ ახედებენ. ის იმასაც ისმენს, რომელსაც ხშირად ადამიანები ბაგითაც ვერ გამოთქვამენ. იმიტომ რომ ჩვენი ღმერთი ასეთია. და ძალიან მოკლედ ვიტყვი კიდევ ღმერთის სხვა ღვთაებრივ, მორალურ და ემოციურ თვისებებზე. უბრალოდ ჩამოვთვლით, რო არ გვექნება, რომ გავჩერდეთ ამაზე. მაგრამ ჩვენ ხედავთ ფსალმუნებში, მხოლოდ ფსალმუნებზე მაქვს ლაპარაკი ძვირფასებო და არამთლიან ბიბლიაზე. ღმერთს როგორც ყოვლის ცოდნეს, ყოვლის შემძლეს, მარადიულს, უცვლელს, სრულყოფილს, ჭეშმარიტს, სამართლიანს, წმინდას, ერთგულს, სანდოს, დასაყრდენს, სიბრძნით სავსეს, მზრუნველს, მომთმენს და სულგრძელს, პატიების უნარის მქონეს, დამცველს და მოსარჩლეს. ახლოს
ყოფ ღმერთს ხედავთ, რომელიც ხელმისაწვდომია ადამიანებისთვის, მომსმენი, ლოცვის შემსმენელი, ყველაფრის შემოქმედი, სამყაროს წესრიგის წყარო, გეგმის მქონე, უზენაესი მსაჯული, მეუფე, გამარჯვებული, სიხარულის მომნიჭებელი, მშვიდობის წყარო, სრული სიყვარულის მქონე, სამართლიანად მრისხანე, მგრძნობიარე, ნუგეშის მცემელი და არ ვიცი კიდევ რა სად შეგვიძლია წავიდეთ თუ კი ასე მიუყვებით და ამოვარჩევთ როგორ ხოტბას ასხავს ფსალმუნებში დავითი უფალს, მაგრამ ჩემთვის ერთი კითხვა მიჩნდება. აი ეს ყველაფერი ღმერთის შესახებ თავში და გულში ხო უნდა მოგივიდეს ადამიანს, რო თქვა. აი დავითის გულწრფელი ემოციები და შემეცნება ღმერთის შესახებ რა მოგცა ჩვენ ფსალმუნები, სადაც უკვე მთელს ამ ემოციებს თავისი სახელი ქვია და სიტყვით გამოითქმის. აი ნახეთ, აიღე ღმერთის შესახებ შემეცნება წმინდა წერილიდან და გულწრფელი ადამიანი, რომელიც მას მიყვება და კვლავ დაიბადება ფსალმუნები. ფსალმუნები, რომელსაც უმღერებენ უფალს, ფსალმუნები, რომელსაც ხოტბას შეასხამენ უფალს, იმიტომ რომ ეს რეალური პრაქტიკიდან სულით შთაგონებული დაგვრჩა დავითის მეშვეობით. და ეს ფსალმუნები არა მხოლოდ ჩვენ გვაძლევს სარგებელს თავის დროზე დავითის შემდეგ, არ ვიცი ეს დავითს წარმოედგინა თუ არა, სავარაუდოდ წარმოედგინა, იმიტომ რომ მემკვიდრეობაში და ანდერთში დაუწოვა, რომ სატაძრო მსახურების ნაწილი უნდა ყოფილიყო მისი რამდენიმე ფსალმუნი და მართლაც მომდევნო სატაძრო მსახურებაში დავითის ფსალმუნები გამოიყენებოდა და დღესაც სხვადასხვა კონფესიებში ლიტურგიაში ფსალმუნები არის. ჩვენ ასეთი სახით არ გვაქვს, ჩვენს ფსალმუნები გვაქვს, თუ ლიტურგიას დავარქმევდით ჩვენი მსახურების წესს, ხედავთ თუ გალობთ ჩვენ ფსალმუნებიდან, ქადაგებთ ფსალმუნებიდან და ასე შემდეგ, ახლაც ფსალმუნებზე ვლაპარაკობთ. ეს გახდა უდიდესი მემკვიდრეობა არა მხოლოდ მორწმუნეთათვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის, როგორც ნიმუში, როგორც ხელოვნება, როგორც ზეგავლენის მქონე, როგორც ლიტერატურა და პოეზია. მესამე, რასაც ფსალმუნები გვასწავლის, ესე იგი პირველი იყო რა, ლოცვა და თაყვანისცემა ღმერთის, მეორე იყო გვეხმარება ღმერთის ხასიათის შემეცნებაში და მესამე, ფსალმუნები გვეხმარება საკუთარი ემოციების მართვაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ფსალმუნები გვასწავლის, რომ არც ერთი ემოცია ღმერთისთვის უმნიშვნელო არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ დავითს სხვადასხვა ემოციურ მდგომარეობაში მყოფს, როგორ ახერხებს ელაპარაკოს ღმერთს. ხან ჩივის რაღაცაზე, ხან სულგამწარებული ევედრება ღმერთს, ხან მოსთქვამს და ტირის, ხან პირიქით, სიხარულით, მღერის და ისეთ სიტყვებით ამკობს ღმერთს, ყველანაირ მდგომარეობაში გვყავს ჩვენ ნანახი ის როგორ ლოცულობს და გალობს. და დასაწყისშიც ვახსენე, იმდენი თერაპიის ტექსტ შეიცავს ფსიქოლოგიური მდგომარეობისას ადამიანისას ფსალმუნები, რომ მას იყენებენ კიდეც სხვადასხვა ქრისტიანი ფსიქოლოგები თერაპიისთვის. ეს გაცილებით მეტია, რა თქმა უნდა, ვიდრე თერაპია, ეს ღმერთის შესახებ შემეცნებაა, თუმცა ფსალმუნებს აქვს უნარი ადამიანის გული განკურნოს. განკურნოს გულგატეხილობა, განკურნოს გულშემოსრულობა, ემოციები, რომელიც უმართავია, მართვაში მოიყვანოს იმ პრინციპებით, რომელსაც ის გვასწავლის, თუ როგორ იქცევა ადამიანი ამ დროს და ჩვენ ვხედავთ ამას წავიკითხავ. ჩვენ მაგალითად ადამიანები ვფიქრობთ, რომ სიხარულისა და ბედნიერების თუ მშვიდობის დრო და ჟამი მხოლოდ აი ამ პერიოდშია, ან იმ პერიოდშია, მაგრამ ფსალმუნებიდან ვხედავთ, რომ ადამიანმა შეიძლება ნებისმიერ დროს აირჩიოს მშვიდობა და სიხარული თავის გულში. თავის ემოციურ მდგომარეობაში მდგრადი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ თუ ემოციების მონანი ვიქნებით, ჩვენ თუ დაგვეპატრონება ემოციები და ემოციის მართლობა, იცით რა მოხდება? როგორც ლერწამი ისე ვიქნებით, როგორც აი ვესტერნში გინახიათ ხო ფილმებში ეს ბუჩქები, რომ კარს რო დააქვს ხოლმე ეკლიანი ბუჩქები, იმიტომ რომ ფესვი არა აქვს, ხო არსად არ არის ჩამაგრებული. ემოციებზე აყოლა ასეთ რაღაცას გავს ადამიანის ცხოვრებაში, თუ მისით არის მართული, ის ვერ დამკვიდრდება ერთ ადგილზე. ის ვერ იქნება მყარი, ვერ იქნება უდრეკი, ის აუცილებლად მოწყვლადი იქნება. რამდენი ადამიანი მიდის თვითმკვლელობამდე, რამდენი მორწმუნე მიდის ფსიქიკურ ცუდ არასტაბილურ მდგომარეობამდე, რამდენი ადამიანი ნებდება, რამდენი მარცხდება, რამდენი ვერ უძლებს გარკვეულ წნეხს, იმის გამო რომ ემოციები მძლავრობს. მე გესაუბრეთ უკვე დავითის ცხოვრების მრავალფეროვნებაზე, სად და როგორ უწევდა მას ცხოვრება, ხო?
დღეს მე შეიძლება დეპრესიის გამკვდებოდე, მაგრამ თბილ სახში. მაგრამ დეპრესიის გამკვდებოდე, ცივ გამოქვაბულში ეს კიდევ სხვა რაღაცაა. და კიდევ ვიღაც მოსაკლავად დაგდებდეს, ხო ესეა. დღეს მე შეიძლება მაწუხებდეს ჩემი სულიერი მდგომარეობა, მაგრამ მოვდივარ ეკლესიაში და ჩემი და-ძმები მყავს. ლოცვის ჯგუფები არსებობს, უჯრედები არსებობს, ბიბლიური კოლეჯები, ადამიანები, სადაც შემიძლია დავდგე და მომისმინონ რა მიჭირს, მაგრამ გაწუხებდეს სულიერი მდგომარეობა და მარტო იყო, ეს კიდევ სხვა რაღაც არის. ამიტომ ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს ისეთ მომენტში, რომ ემოციებმა დაამარცხოს და ფსალმუნები გვასწავლის ჩვენ როგორ ვმართოთ ჩვენი ემოციები. აი მაგალითად 51 თავში ფსალმუნებში შესაძლოა აპლიკაციაში 41 იყოს და ბეჭდილ ბიბლიაში 40. ესეთ სიტყვებს ამბობს დავითი სამჯერ მარტო ამ ფსალმუნში, თუმცა მე ერთხელ წავიკითხავ. რას დაღურემილ ხარ თავო ჩემო და რად დამკვნესი? ღმერთს მიენდე რადგან კვლავაც ვადიდებ მას, ჩემს მხსნელს და ჩემს ღმერთს. როგორ ესაუბრება დავითი საკუთარ თავს? როგორ შემოუძახებს თავის თავს და ემოციებს? რას დამკვნესი ხარ? რატო დამტირი? კვლავ ვადიდებ უფალს, იმიტომ რომ ჩემი მხსნელია. დავითი ირჩევს, როგორი ურთიერთობა ჰქონდეს თავის ემოციებთან. დავითი ირჩევს, როგორ მართოს საკუთარი ცხოვრება. დავითი ირჩევს, რომ თავისი ემოცია მისი მმართველობის ქვეშ იყოს. ჩვენ ემოციები საჩუქრად გვაქვს ღმერთისგან, რომ დაგვეხმაროს ღმერთთან ურთიერთობაში. ემოციები იმიტომ არ გვაქვს, რომ იბატონოს ჩვენზე. ამიტომ დავითი თავის ადგილს უჩენს ამ ემოციებს და ამბობს, რომ რას დაღურემილ ხარ, რატო დამკვნესი, კვლავაც ვადიდებ უფალს. ემოციების ქონა სისუსტეს არ ნიშნავს ძვირფასებო. არ მინდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ რო რაღაც სიტუაციებში ესეთი ცივი კედლებივით არ გამოვიყურებით და ქვებივით სუსტები ვართ. არა, ასეთი ადამიანთან მეგობრობაც არ მინდა, ვინც ცივი ქვა არის, უბრალოდ და კედელი. და ვერაფერს შეამჩნევ რას და როგორ გძნობს. მაგრამ წერილი საუბრობს, რითი უნდა ვიმართებოდეთ. გადაწყვეტილებებს რითი უნდა ვღებულობდეთ, რომ გადაწყვეტილებები არ უნდა მივიღო ემოციურად, რომ არ უნდა წარვიმართო და ნაბიჯები არ გადავდგა ემოციურად, არამედ ღმერთის სიტყვით, ღმერთის ცოდნითა და შემეცნებით, მისი ბუნების შემეცნებით, მისი წმინდა წესებით, რომელიც გვაქვს მოცემული. თორე ემოცია თავისთავად ცუდი არ არის. შემდეგ დავითი ამბობს, რომ უფალიო ჩემი მწყემსიაო 22 ცნობილი ფსალმუნი გახსოვთ ხო? აი ამ ფსალმუნს მაგალითად ნახატები მიეძღვნა, სიმღერები მიეძღვნა, სიმფონიები მიეძღვნა, უდიდესი როლი აქვს ამას სამყაროს ხელოვნებაში. უფალი ჩემი მწყემსია, არაფერი მომაკლდება. დავითის პოზიტიური აზროვნება. და ეს იმ მუხლშია, სადაც წერია, რო შავეთის ველზეც რომ ვიარო, უფალი დამიცავსო, ხო? 90 ფსალმუნი. ამ ფსალმუნს ეძახიან ხშირად ღმერთის ძლიერების ფსალმუნს, ან ფსალმუნს შიშების წინააღმდეგ, ან უამრავი დასათაურება აქვს, მაგრამ ნახეთ, ასეთი სიტყვები წერია. ნუ შეგაშინებსო ღამის საშინელება. ის არის ღამით. და თლიანი თავი რომ წაიკითხო, საუბარია იმაზე, რომ უზენაესის საფარქვეშ დამკვიდრებული ყოვლის შემძლის ჩრდილქვეშ ისვენებს. ადამიანზე, რომელიც ღმერთის ძლიერებას ეფარება. მაგრამ აქ დავითი ლაპარაკობს ყოველგვარი შიშისა და შფოთვის წინააღმდეგ. არ შემეშინდება ამბობს. და ამით იცით რას გულისხმობს? არ მივიღებ გადაწყვეტილებებს შიშებით. იმიტომ რომ მე თუ აღმოჩნდები შავეთის ველზე და უცებ შემეშინდება, მე ხო არ შემიძლია ვთქვა, რომ მე ამ დროს სიტყვა დავარღვიე. მე ამ დროს ცოდვა ჩავიდინე. ადამიანია და ემოცია შეიძლება ნებისმიერ დროს შეგეშინდეს. გამოვარდნილი ძაღლის, მოსული ტანჯვის, გასროლილი ტყუის, მაგრამ დავითი ამბობს, ანუ გულისხმობს ამას არ შემეშინდებაში, რომ არ ვიმოქმედებ და არ წარმართავ ჩემს ცხოვრებასა და ნაბიჯებს შიშის გამო, შიშის შედეგად, რადგან უფალი არის ჩემთან. და ფსალმუნები ფაქტობრივად ემოციების მართვის კარგი სახელმძღვანელოა ძვირფასებო. ყოველგვარი დეპრესიის, შიშის, შფოთვის, არეულობის, წნეხის, ამ ყველაფრის წინააღმდეგ იძლევა სიტყვას ფსალმუნები თუ როგორ მართო საკუთარი ცხოვრება და მართლაც როგორ მოისვენო ყოვლის შემძლის ჩრდილქვეშ. ვიცით ხო, ჩრდილქვეშ მოსვენება რას ნიშნავს? დიდი სიცხისგან უდაბნოში მოარული კაცი რო დაჯდება ჩრდილია და დაისვენებს. აღარაფერი აწუხებს.
ხშირად ასე ხდება, როდესაც იცნობ ღმერთს, შენს ემოციებს, სატკივარს, საზრუნავს, სადარდებელს უფალს მიანდობ. წერილი ამბობს კიდეც, რომ ნუ დარდობთ, მიანდეთ თქვენი საზრუნავი უფალს. ნუ წუხართ ამბობს. ამას არ ამბობს შემთხვევით წმინდა წერილი. აქ საუბარია შფოთვაზე, ნერვიულობაზე, რომელიც ადამიანის ცხოვრებაში კიბოსაც კი აჩენს. იცოდით ეს? შფოთვაზე, ნერვიულობაზე, რომელიც ადამიანს ჯანმრთელობასაც კი ურღევს. ამიტომ წერილი ამბობს, რომ მეანდეთ, ნუ შფოთავს, ნუ დარდობთ. უფალს უჭირავს კვერთხი და ის ამბობს საბოლოო სიტყვას. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ფსალმუნები გაჟღენთილია ღმერთის სიტყვის შემეცნებით დავითმა იცოდა ეს, ღვთის სულის შთაგონებით იწერებოდა და დავითის გულწრფელი ემოციების შედეგად. და მეოთხე და დასასრულისკენ წავალთ. ფსალმუნები გვეხმარება მორალურ ცხოვრებაში. ფსალმუნების დიდი ნაწილი შეიცავს დარიგებებს, სიბრძნეს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის, ადამიანის სწორი და არასწორი ქმედებებისთვის და განსხვავებას აკეთებს, როგორია მართალი ადამიანის ცხოვრება და როგორია უმართლო ადამიანის ცხოვრება. მათ დასასრულზე აკეთებს განსხვავებას, რომ ერთნი იმეფებენ და მეორენი ბალახივით წარიხოტებიან ამ ქვეყნიდან. და ნახეთ, ფსალმუნების მე-14 თავი მთლიანად არის, შეიძლება ითქვას, მორალურ ცხოვრებაზე დათმობილი. პირველივე მუხლიდან. უფალო, ვინ დაისადგურებს შენს კარავში? ვინ შეუძლია შენს წმინდა მთაზე დამკვიდრება? სანამ გავაგრძელებთ თან განმარტავ ხოლმე, უფლის კარავში დასადგურება, მის წმინდა მთაზე დამკვიდრება ნიშნავს ღმერთის თანდასწრებაში ყოფნას, მის სიახლოვეში ყოფნას. და დავითი ამბობს, რომ ვის შეუძლია ეს? ანუ ვინ შეძლებს ღმერთთან სიახლოვეს? შემდეგ აგრძელებს, ვინც უმციკლოდ დადის, სიმართლის მქნელია და ჭეშმარიტებას ლაპარაკობს თავის გულში. ანუ ვინც არ არის ყალბი, ვინც ლაპარაკობს იმას, რასაც ფიქრობს. ვინც არ არის ორმაგი ცხოვრებით მაცხოვრებელი, ვინც სამართლიანი არის ადამიანების მიმართ. ასე ჩანს წერილში. უმციკლოდ სიარული ნიშნავს მომწიფებულ მდგომარეობაში სიარულს, სწორ გადაწყვეტილებებს. ეს არ არის უნაკლო მოქმედება, ეს არის ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ ღმერთის წესების კვალობაზე უმციკლოდ იაროს და არ თავის ცხოვრება არ შეიყვანოს რაღაც ისეთ მდგომარეობაში, სადაც ხელმისაწვდომი იქნება უმართლობისთვის, ყოველგვარი ცოდვისთვის, შუღლისთვის, შურისთვის და ასე შემდეგ. და რა საინტერესოა, ჭეშმარიტებას ლაპარაკობსო თავის გულშიო. როგორ უნდა ილაპარაკო შენს გულში? აი თუ მე დღეს ვზივარ და ნიკას ვეუბნები, ვაქებ და მომწონს რასაც აკეთებს, ასე ვეუბნები, მე ამას ჩემ გულში უნდა ვფიქრობდე. მე ჯერ ჩემ თავს უნდა ვუთხრა, შენ მართლა მოგწონს რასაც აკეთებს. შენ მართლა ფიქრობ, რომ კარგია. შენ მართლა ფიქრობ, რომ კარგად გამოიყურება. თუ ასეა, მაშინ უთხარი. თუ არა, ნუ ეთვალთ მაგცები. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სხვათა შორის, არ ვიცი, ცოტა კომედიაა ჩემი აზრით, მაგრამ დღეს რო წაიკითხავ ხოლმე ადამიანების სოციალურ ქსელში, ვინც აქტიურად ხართ, ისეთი კომენტარებით აქებენ ხოლმე ადამიანები ერთმანეთს, რომ აი არ ვიცი, ხანდახან წარმოდგენა მექმნება, რომ მართლა მექმნება ხოლმე წარმოდგენა, რომ რაღაცას აფერისტობენ, რომ აი რაღაცა ეს გამოხატვის ფორმები ძალიან დახვეწილი და დავარცხნილია დღეს, მაგრამ ადამიანი შეიძლება საერთოდაც არ ფიქრობდეს ესე. ჭეშმარიტებას ვინც ლაპარაკობს თავის გულში. ხანდახან მეორე უკიდურესობაც არის, ადამიანი ფიქრობს კარგს, მაგრამ იმდენად ამაყია, რომ ვერ გადმოთქვავს. არ შეუძლია ამის სრულყოფაში მოყვანა. ანუ როდესაც ბაგეები და ჩვენი გული შეთანხმებულია ერთმანეთთან, ამაზეა საუბარი. შემდეგ აგრძელებს, ვინც თავისი ენით არავის გაჭორავს, ცუდს არ უკეთებს მოყვას და აუქს არ ამბობს ახლობელზე, ვის თვალშიც დამცირებულია არამზადა და პატივს ცემს ღვთისმოსშით, ვინც დაიფიცებს თუნდაც თავის საზიანოთ და არ შეცვლის სიტყვას. ნახეთ, როგორ კაცზე ლაპარაკობს და როგორ ქალზე, როგორ ადამიანზე ლაპარაკობს ფსალმუნი. ვისი ურთიერთობებით სწორ ღირებულებებზე დგას, ვინც მოყვას უფრთხილდება და არ გაჭორავს, ვინც სიტყვას იტყვის და შეასრულებს, ვინც სანდო იქნება და საყრდენი იქნება. შემდეგ ასე აგრძელებს,
ვინც ვახშით არ გასცემს ფულს და ქრთამს არ აიღებს უდანაშაულოს წინააღმდეგ. ანუ ის ვინც ვერცხლის მოყვარეობით არ წარიმართება, ის ვინც არ არის ხარბი. და ნახეთ რამდენ რაღაცაზე ილაპარაკა ერთ პატარა ფსალმუნში დავითმა, ადამიანზე და მის ფინანსებთან დამოკიდებულებაზე, ადამიანზე და მის მოყვასთან დამოკიდებულებაზე, ადამიანზე და მის პირად შინაგან გულის მდგომარეობასთან დამოკიდებულებაზე, ყველაფერზე ილაპარაკა, რომ ასეთი ადამიანი უფლის თანდასწრებაში, ღმერთთან სიახლოვეში იქნება. და ბოლოს ასე ამთავრებს, ამის მოქმედს არასოდეს დაუსხლტება ფეხი. ანუ დაცულია ადამიანი, როდესაც აი ამ მორალურ სწავლებას მისდევს. და ეს არის მეოთხე ფსალმუნები გვეხმარება, რომ ვისწავლოთ რა არის სწორი და არასწორი. მორალური ცხოვრების სახელმძღვანელო კი არის ჩვენთვის ფსალმუნები. და საინტერესო არის დასკვნის სახით მინდა ვთქვა, ესე იგი ჩვენ თუ შევისწავლით ფსალმუნებს ვირფასებო, ჩვენ თუ ყოველდღიურად ჩვენი ლოცვის და ჩვენი შემეცნების პრაქტიკას გავხდით ფსალმუნების სწავლას, ჩვენ თუ ჩვენს ცხოვრებაში დავაბრუნებთ ან დავიწყებთ ფსალმუნების შესწავლას, მაშინ იცით რა შედეგს მივიღებთ? ვისწავლით ლოცვას, ვისწავლით როგორ ველაპარაკოთ ღმერთს, ვისწავლით და გავიგებთ როგორი ხასიათი აქვს მას, როგორია უფალი გავიგებთ, მის მახასიათებლებს გავიგებთ. მესამე, ვისწავლით საკუთარი ემოციებისა და ცხოვრების კონტროლს. და მეოთხე და ყველაზე მნიშვნელოვანი, გვეხმარება, რომ ეს ყველაფერი პრაქტიკაში მოვიყვანოთ, გვეხმარება ჩვენს მორალურ ცხოვრებაში ფსალმუნები, შეიცავს ისეთგვარ დარიგებებს, რომელიც ჩვენ გვეხმარება ურთიერთობებში, საუბარში, გადაწყვეტილებებში და ყოველგვარ კავშირებში, რაც კი ამ დედამიწაზე არსებობს. აი ესეთი კურთხევა აქვს ფსალმუნების წიგნს, მხოლოდ ადამიანის სულიერ ცხოვრებაში. თან ჩვენ ჯერ ვერ შევეხეთ ფსალმუნებს, როგორც იესო ქრისტეს შესახებ წინასწარმეტყველებებს, როგორ არის ის ქრისტოცენტრული, ამას ვერ შევეხეთ. კი ვერ შევეხეთ იმ ფაქტორსაც, რომ პოეტური კუთხით განგვეხილა, საკმაოდ ლამაზია ამ კუთხით თუ განიხილავ ფსალმუნებს და კიდევ უფრო დიდი სილამაზე და ელფერი აქვს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ის რაც ეხება ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკულ ცხოვრებას, აი ამ საკითხებს ძირითადად შევეხეთ და გვაკურთხოს უფალმა, რომ მართლა ჩვენს ცხოვრებაში იყოს გამოყენებული ღმერთის ეს წმინდა სიტყვა. მოდით მოკლედ ვილოცოთ და მადლობა გადაუხადოთ უფალს. ზეციერო მამა, წმინდა ღმერთო, ჩვენო შემბრალო, კეთილო და მოწყალე ღმერთო, შენი იმედი გვაქვს უფალო, შენი სიყვარულის იმედი გვაქვს, შენი სამართლიანობის იმედი გვაქვს უფალო, შენი სიწმინდისა და ჭეშმარიტების იმედი გვაქვს უფალო, რომ შენ ხარ ღმერთი, რომელიც არის მიუკერძოებელი, რომელიც გულთა მხილავია და რომელიც ამბობს ბოლოს სიტყვას ყოველთვის ჩემო უფალო, ამიტომ ჩვენ მამაზეციერო გევედრებით უფალო, შემოგავედრებთ ჩვენს ცხოვრებას და შემოგავედრებთ ჩვენი ქვეყნის ცხოვრებას კიდევ ერთხელ უფალო და ეს შენ თქვი უფალო ბოლოს სიტყვა და ეს შენ მოიტანე მშვიდობა, წესრიგი, შენი ნების აღსრულება მოიტანე ჩემო უფალო, როგორც არ უნდა ჩანდეს ეს ჩემოზეციერო მამაო და იყავი კურთხეული ღმერთი, ჩვენ ვლოცულობთ უფალო და ვლოცავთ შენს ჩანაფიქრს, შენს განგებას, ჩვენს ცხოვრებაზეც და ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაზეც უფალო, შენი მოიმედებები ვართ უფალო, შენგან ველით უფალო ყოველგვარ ხსნას, შენი იმედი გვაქვს და ამის გამო გეთაყვანებით შენ, პატივს მოგაგებთ და დიდებას, წმინდაო ღმერთო და წმინდაო სამებაო, მამაო ძეო და სულო წმინდაო. ამინ.